ქალბატონ თამარ, შემდეგი კვირას როგორი ამინდი გვექნება? მომდევნო კვირაში არამდგრად ამინდებს ველოდებით მთელი საქართველოს ტერიტორიაზე. დროგამოშვებით წვიმა იქნება როგორც დასავლეთ, ისე აღმოსავლეთ საქართველოში, როგორც მთიან, ისევე მაღალმთიან ზონაში. ძლიერი წვიმა იქნება? ძლიერი წვიმა ზოგიერთ რაიონში ნამდვილად მოსალოდნელია. ეს არის ძირითადად დასავლეთ საქართველოს მთიანი და მაღალმთიანი რაიონები და აღმოსავლეთ საქართველოშიც ძირითადად ამ ეტაპზე მთიან და მაღალმთიან ზონებში. აი კახეთში თუ ველოდებით კიდე, იმიტომ რომ სტიქია იყოს. შესაძლებელია იყოს წვიმა, ასევე ელჭექი, ასევე სეტყვა და დროგამოშვებით ქარის გაძლიერება. აი ქარი როდის იქნება? ქარიანი დღეს მთელი დღე ქარიანი იქნება 15 რიცხვში, შიდა ქართლის და ასევე ქვემო ქართლის და თბილისის ტერიტორიაზე. კახეთში ძლიერი ქარი არ იქნება, თუმცა მაინც დაქროლვები აქაც არის მოსალოდნელი და და ტემპერატურა როგორი? ტემპერატურა დასავლეთ საქართველოში მთელი კვირის მანძილზე დაახლოებით 27-32, აღმოსავლეთ საქართველოში 30-35 გრადუსის ფარგლებში. კარგით, მადლობა.